ტონინო ლამბორგინი, მსოფლიოში ცნობილი იტალიური ბრენდი, პირველად და ექსკლუზიურად საქართველოშია. ეს ბრენდისთვის პირველი შემოსვლა ამიერკავკასიის მასშტაბით. ტონინო ლამბორგინისთვის საინტერესო და მიმზიდველი აღმოჩნდა ქართული FK Development-ის მიერ შექმნილი მასშტაბური პროექტი ბათუმის კუნძული. იტალიურ ბრენდსა და ქართულ კომპანიას FK Development შორის პარტნიორობა რამდენიმე თვის წინ გაფორმდა იტალიის ქალაქ ბოლონიაში. ამ თანამშრომლობის ოფიციალური გამოცხადება კი FK Development-ისა და ტონინო ლამბორგინის გუნდებმა მოწვეულ საპატიო სტუმრებთან ერთად ცოტა ხნის წინ ბათუმში აღნიშნეს. ტონინო ლამბორგინი Tower ბათუმი, ასე ერქმევა მაღალი კლასის საცხოვრებელ და საინვესტიციო კომპლექსს, სადაც იტალიური ესთეტიკა და ბრენდის მემკვიდრეობა FK Development-ის მიერ შექმნილ თანამედროვე არქიტექტურას ერწყმის. კიდევ რით იქნება გამორჩეული აღნიშნული პროექტი და რას შესთავაზებს ადგილობრივ თუ ჩამოსულ ვიზიტორებს, ამას სიუჟეტიდან გავიგებთ. სივრცე, რომელიც მუდამ ვითარდება და მზადაა ახალი წამოწყებისთვის. ლოკაცია შავი ზღვის სანაპირო ზოლი, კერძოდ კი ბათუმია. ზღვისპირა ქალაქი მორიგ ამბიციურ გამოწვევას ამჯერადაც იღებს. რეგიონის ყველაზე მასშტაბური პროექტი FK Development-ის მიერ შექმნილ უნიკალურ კონცეფციაში მსოფლიოში ცნობილმა იტალიურმა პრემიუმ ბრენდმა დაიწყო. ტონინო ლამბორგინი ამიერკავკასიის მასშტაბით პირველად და ექსკლუზიურად შემოდის. ტონინო ლამბორგინი Tower ბათუმი. ასე ერქმევა შენობას, რომელიც პრემიუმ არქიტექტურასა და ბრენდის ფილოსოფიას Luxury Beyond Time გაერთიანებს. ხელოვნობისა და ინჟინერიის სინთეზი. Tonino Lamborghini. ბრენდის სახელი ბათუმში გამართულ მასშტაბურ ღონისძიებაზე ოფიციალურად დადასტურდა. აჭარას თავად ტონინო ლამბორგინი თავისი გუნდით ეწვია. Italiano vero, come dice la canzone. აქვე გახდა ცნობილი ისიც, რომ მაღალი კლასის საცხოვრებელი და საინვესტიციო კომპლექსის არქიტექტურა იტალიური ელეგანტური დახვეწილი სტილით იქნება შთაგონებული. გარდა ამისა, აპარტამენტები ტონინო ლამბორგინის იტალიური ავეჯით, ჭკვიანი ტექნოლოგიებით და პრემიუმ მასალებით სრულად იქნება აღჭურვილი. კუნძულის 50%-ზე მეტი უკვე შევსებულია. ეხლა უკვე ჩვენ გადავდივართ ახალ ეტაპზე და ვიწყებთ პირველი მაღლივი შენობის მშენებლობას და ამიტომ მე გადავწყვიტე შემომეყვანა გლობალური ცნობადობის ბრენდი და ჩემი არჩევანი შეჩერდა ტონინო ლამბორგინზე. მსოფლიოში არის მხოლოდ 4 ტაუერი ტონინო ლამბორგინი, ერთი არის მაიამში, ერთი არის დუბაიში, ერთი არის სან-პაულოში, ჩინეთში, ჩენგდუში და მეხუთე იქნება ჩვენთან. ამიტომ ადვილი არ იყო მათი დარწმუნება, მაგრამ ჩვენ ეს შევძელით. ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ ჩვენი არქიტექტურა ყოფილიყო გარკვეულწილად ხელოვნებისა და არქიტექტურის, ინჟინერიის სინთეზი. ტონინო ლამბორგინსა და ქართულ კომპანია FK Development შორის პარტნიორობას ხელი რამდენიმე თვის წინ იტალიის ქალაქ ბოლონაში მოეწერა. მხარეებმა თანამშრომლობის პირობები და საერთო ხედვა საბოლოოდ დაადასტურეს. ჩვენი მიზანი ყოველთვის იყო ბრენდის ფილოსოფიის გლობალურად გადატანა ისეთ პარტნიორებთან ერთად, ვინც იზიარებს ჩვენს ღირებულებებს: ხარისხი, ინოვაცია და სტილი. FK Development-თან კოლაბორაცია და Tonino Lamborghini Tower Batumi სწორედ ამ მისიის გაგრძელებაა: იტალიური ცხოვრების სტილის ახალი თავის გახსნა საქართველოში. ტონინო ლამბორგინი Tower ბათუმი წარმოადგენს საერთაშორისო დონის კოლაბორაციას, სადაც იტალიური ესთეტიკა და ბრენდის მემკვიდრეობა ერწყმის FK Development-ის მიერ შექმნილ თანამედროვე არქიტექტურასა და ზღვისპირა გარემოს. სწორედ ამიტომ თამამად შეიძლება ითქვას, რომ აღნიშნული პარტნიორობა ახალი ისტორიის დასაწყისია. Thank you.